დაპირისპირება იყო ახალციხის ავტოსადგურში. ფართის მეპატრონეები მოიჯარისგან ტერიტორიის დატოვებას და ხელშეკრულების გაწყვეტას ითხოვდნენ. მეწილეების ნაწილი ავტოსადგურის შენობაში შევიდა და აპირებდა დარჩენას, ვიდრე მოიჯარე შპს ვიპ ტრანსი ტერიტორიას არ დატოვებდა. ამის მიზეზად კი სამი თვის ქირის 30,000 ლარის გადაუხდელობას ასახელებდნენ. განმარტავენ, რომ სამი თვის გადაუხდელობის შემდეგ მფლობელებს უფლება აქვთ ცალმხრივად შეწყვიტონ ხელშეკრულება. მოიჯარე შენობის დატოვებაზე უარს აცხადებს. მეწილეები ფიქრობენ, რომ ადგილობრივ ბიზნესმენს მათი ქონების წართმევა სურს და ამ პროცესებში მაღალ ჩინოსნები არიან ჩართული. გვიან ღამით მეწილეების წარმომადგენელი ნატალია ჩიხლაძე სამართალდამცველებმა პოლიციაში გადაიყვანეს და დაკითხეს. შენობა კი დალუქეს. ჩიხლაძის თქმით, გაცემულია მისი დაკავების ორდერი. მოიჯარე კი მოწილეებსა და ადმინისტრაციას სასამართლოში უჩივის და ამბობს, რომ ისინი სრულყოფილად მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ. შპს მგზავრსა და შპს ვიპ ტრანს შორის იჯარის ხელშეკრულება 2022 წლის 25 ნოემბერს 5 წლის ვადით გაფორმდა. 16 ადამიანის ქონება. შემოვედით ჩვენს კუთნილ შენობაში. პოლიცია ცდილობს ყველა გზებით, რომ გაგვიყვანოს ჩვენი კუთნილი შენობიდან. დაკავებული, გაცემულია სანქცია ჩემს დაკავებაზე, იმიტომ რომ მე არ ტოვებ ჩემს ქონებას. შეფასებ მგზავრს გააჩნია გარკვეული დავალიანება ჩემი მარწმუნებლისათვის, ანუ იმ კომპანიისათვის, რომელიც ინტერესებსაც წარმოადგენ, და სანაცვლოდ რაღაც გარკვეული ფინანსური გაუგებრობა მოვიდა, ამის გამო თვითნებურად შეიჭრენ აღნიშნულ უძრავ ქონებაში, გატეხეს კეტები და ის გასაღების სალაროს ოთახის გასაღების ასევე თვითნებურად აქვს თვითონ მოპოვებული და არაძლევენ არაძლევს მოიჯარეს შპს-ს მგზავრი, რომ უშუალოდ თვითონ განახორციელოს და ნორმალურ ფუნქციონირებას ახორციელებდეს აქ.